Media გაერთიანება Solidarობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა მთავარ პროკურატურასთან ტელეკომპანია Maestro-ს მხარდასაჭერად სიმბოლური თეფშების აქცია გამართეს. Media საშუალებების წარმომადგენლებმა Maestro-ს მეცხრე არხისა და Global TV-ს სტიკერებიანი ერთჯერადი თეფშები გამოფინეს. Როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, Maestro-ს გარშემო ბოლო დღეების განმავლობაში განხორციელებული ქმედებები თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის მცდელობას წარმოადგენს. Maestro Cina Abdikshete was a protest, while she lived at Chems Media Sashual Batsmoat, Nezek Queen, the Sire. Ավისუფალი სიტყვა საერთოდ ვეღარ შეიძლება გავიგოთ.